Kalakis meri mosakhleobastan shekhvadrebs agrzelebs David Jekia dges moadgile David Tsxirtladzestan ertad Kldiashvilis kochaze randomime korpusis matskhovrebleb shekhvda. Mosakhleobam kalakis merzazoebshi sagzav infrastrukturis motsesrigeba da sabavsho moedinebis mshenebloba stkhova. David Jekias gantskhadebit ukve dasrulebulia tenderi da uakhloes momalshi Kldiashvilis kochaze shida ezobis ketilmotsqobis samushaobi daiqeba. Dgesve kalakis meri Kldiashvilis mosakhleobas sabavsho gasartobi moedinis mshenebobasats dapirda. Ender დასრულებულია ოფიციალურად და კლდიაშვილის ქუჩა გაკეთდება, ანუ რეაბილიტაცია ხდება. Აი სხვა რაღაც სხვადასხვა პატარ-პატარა პრობლემები თვითმართველობას ის საშუალებას ექნება არსებული ბიუჯეტიდან გამომდინარე და ეხმარება პროცედურებია უბრალოდ ანუ სატენდერო სიტუაციები და ამის შემდგომ ხდება რეაბილიტაციები. Ასე რომ თვითმართველობა აქტიურად აგრძელებს მუშაობას. Ანუ წლევანდელ წელს დაახლოებით სადღაც 4 მილიონ ნახევრის გზის რეაბილიტაცია მოხდება პირველ ეტაპზე. Მეორე ეტაპზე ვნახოთ სამინისტროს თანხას როგორ გამოგყოფს იმის შესაძლებლობა. Sunt multe bari abilitații pe ჩეულება თითად აქცენტი აციყო გაკეთებული ეს იყო რომ საბავშვო გასართობი მოედნების პრობლემა აქვს და ამასთან დაკავშირებითაც გამოცხადებულია ტენდერი და შეპირდი მე მათ პირობა შევასრულებ რომ ერთი მოედანი კონდეთ იმიტომ რომ დაახლოებით 15 ბინის რადიუსით არც ერთი გასართობი მოედანი არ არის და ძალიან ცუდია აქედან გამომდინარე დაახლოებით ალბათ ორ თვეში ტენდერიც დასრულდება გამარჯვებულიც გამოცხადდება და მათაც ბავშვების გასართობი ექნებათ დღეს ჩვენთან იმყოფება ქალაქის მერი ძალიან კარგი შეხვედრა იყო გვინდა რომ გაკეთდეს ეზო და სხვა დანარჩენიც თუ გაკეთდება რამე კარგი მოხარული ვიქნებით ჩვენი ძირითადი პრობლემა არის ეზო ძალიან ცუდი მდგომარეობა და იმედია რომ გაკეთდება ყოველ შემთხვევაში დაგვპირდა ასე და ალბათ გააკეთებს